Ah, başa düştüm. Mat var, asıl sadece böyle bir maral. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა რადგან მშვიდობებით მადლობა სქეფით გადაცემაში მონაწილეობისთვის მაყურებელს კი შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ბატონ სულაძე ჯანდაცვის სპეციალისტი და ასევე მოსავალ იყო საქართველოს მოგესალმებით თვირფასუქეთევან. მოგესალმებით. ხმარა გაქჩართული. გამარჯობა. ახლა ისმის. აი ესე იგი მე უნდა იქცა ოთახში უნდა გავიდე. აბა როგორ არის საქმე? ახლა კარგად მე მგონი. ხო, ხო არ კიდევს კიდევ. ხო, კეთი. აი ახლა მისმინე ქვემოთ მარცხენს არ ნახე მწვანე რო არის. მოიცა სად არის მწვა. ხო? ქვემოთ. Share screen. ხო. აი მაგას დააჭირე. ხო. და მან დაი გესა გამოგიჩენს. ხო. დააჭირე მაგას და როცა დაგჭირდება, მაგას დააჭირდა. მე როცა აღარ დაგჭირდება. ხო. როცა აღარ დაგჭირდება, მაგას დააჭირდა. აქ იყავი რა, შენ ცხრა პირველად ვაკეთებ. პირველად ვაკეთებ. როგორც კი ჩავაკეთებ, შენ თავარია რომ ჩანდება, როცა დაიწყებ, გამოვალ მაშინ. ხო. ისა, მასკენის ბოლომდე გასა. პირიქით. მოიცა ერთი ეს პრეზენტაცია გავხსნა ჯერ. ხო, პრეზენტაცია გასული, გასული იყოს უკვე გამზადდება. აჰა. ესეც ეს. აჰა. მიხშედი? ნამდვილად დაჭირე. და მე შენ პრეზენტაციაზე მეიტანე. უნდა დააკლიკე. დააკლიკე. არ უნდა. და შეარ უნდა მე. აჰა. აბა ხა ჩანს, ადე შენ ნახე. გადავიდა მეორეზე? როგორ? ხო, კაი, აბა ნახოთ, ხო. კაი. აბშე, არა, ეხლა ისე შემოატრიალე, ხო ნახე, ხა აი აი ამას დაჭირე. ამას? აჰა, სტოპ. ჩა. მე უნდა ჩიდები ისე და ჩერდა ისე იგივე იმას გავა. იყოს მიჩნები ახლა გამოვთავებდავთ ვიდეოს და
მოგესალმებით. მოგესალმებით, ძვირფასო სტუდენტებო, კოლეგები. გამარჯობა. გამარჯობა. ალბათ, პირველ რიგში გთხოვთ, რომ ყველას ჩაუწიოთ, გამოვხდოთ უბრალოდ ჩვენი მიკროფონები, იცით, რომ ლაპარაკის დროს ძალიან ხელი შემშლელია ხოლმე ეს. რა მეც მაქვს რაც შორის საშუალება, რომ გამოგირთოთ, მაგრამ ნუ მე მგონი ჯობს, რომ თვითონვე თქვენით, ასე ვთქვათ, ჩართოთ და გამორთოთ იმის დამიხედვით, როგორ დაგჭირდებათ. მიკროფონების ჩართვა თქვენ ყოველთვის შეგიძლიათ, როდესაც კითხვის დასმას დააპირებ და შესაბამისად მომხსენებელი პრეზენტატორი გასაკვირველია, მოგცემთ იმის საშუალებას, რომ კითხვა დასვათ და შემდეგ უპასუხოთ თავად ამ კითხვას ადგილზევე, თუმცა გასაკვირველია უმჯობესია, რომ ყველამ ვაცალოთ, ასე ვთქვათ, პრეზენტატორს დასრულება პრეზენტაციისა და ნუ კითხვები ჩავინიშნოთ და შემდეგ უკვე პრეზენტაციის დასრულების შემდეგ დავსვათ ეს კითხვები, ხო? მოდით, ეს წმინდა ტექნიკური საკითხები იყო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე შეგახსენებთ ყველას, რომ ახალგაზრდული, ესე ახალგაზრდული ცენტრის ინიციატივით, აი ესეთი ღონისძიებათა ციკლი იმართება ამ სიტუაციაში, კორონავირუსის პანდემიის პირობებში, ასე ონლაინ. ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს საშუალება, რომ კონდეს ასეთი პირდაპირი შეხვედრები, თუმცა იმედს ვიტოვებთ, რომ ასეთი მალე და ნუ მალე როგორ თავის დროზე ამის საშუალებას გვექნება, მაგრამ ნუ ამ სიტუაციაში ჩვენ უბრალოდ გადავწყვიტეთ, ასე რომ რასაკურველია, დარწმუნებული ვართ და ასეა სამწუხაროდ, რომ ისეთი თქვა ხალხმრავალი აუდიტორიები რატომღაც ვეღარ ხდება ხოლმე და ნუ გასაგებიც საათჩემთვის ესეთი ონლაინ ურთიერთობები ცოტა რთულია, სიახლეა, არ არის მაინც და მაინც ზუსტი ჩამნაცვლებელი იმისა, რაც წინა გქონდა, მაგრამ ნუ რას ვიზამთ, არის ასეთი სიტუაცია, ის რომ საერთოდ ჩამოშორდეთ, ჩავიქნიოთ ყველაფერზე ხელი და არაფერი სიახლე აღარ გავიგოთ, რა თქმა უნდა, ეს არ არის კარგი და ამიტომ მე ასე ვთქვათ, გადავწყვიტე და ასეც არის, ალბათ ხედავთ თქვენ, რომ ვინც ხშირად მონაწილეობს და არიან აქ ისეთები, რომლებიც ძალიან ხშირად მონაწილეობენ აი ჩვენ ამ აქტივობებში, რომ სულ რაღაცა 1 საათი სიტყვაზე მთლიანობაში დაუთმოთ ხოლმე აი ამ სიახლის გაგებას. იქნება ეს ძალიან საინტერესო შეხვედრები, სხვათა შორის მე ახლა სარგებლობ შემთხვევით და ხვალ გვაქვს ძალიან საინტერესო გიორგი კეკელიძესთანიც, ალბათ ჩვენი პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, მწერალი, ძალიან საინტერესო ლექცია ექნება, საჯარო ლექცია, დისკუსია. ასევე ძალიან მალე პარასკევს უკვე გვექნება ბატონ ემზარჯგერენაიას ჩართვა, სულ აი უკვე შეთანხმებას მივახციეთ და მომავალ კვირაში უკვე ძალიან საინტერესო ასევე მოხსენება ექნება ნიშა ბახტაძეს, თუ გაგიგიათ, ეს არის ძალიან კარგი, აი ერთ-ერთი საუკეთესო ისტორიკოსი, რომელიც მართლაც ძალიან საინტერესო, თქვენთვისაც საინტერესო თემებზე ისაუბრებს და აი ასე გაგრძელდება ძალიან ბევრი საინტერესო შეხვედრა, ტრენინგი, ვებინარი, ასე ვთქვათ. აი ახლა ხვალ მაგალითად გვექნება პრეზენტაცია იმკლების, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებისა, რომელიც ჩვენ უკვე გქონდა რაღაცა ესეთი მოთელვითი შეხვედრა ამასთან დაკავშირებით და ახლა უკვე გვექნება იმ რეკომენდაციების პრეზენტაცია და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს და იმედია მივახცევთ ამას, რომ ჩვენი უნივერსიტეტის ადმინისტრაციის წარმომადგენლებიც, ბატონ ლაშა
საგინაძესთან მაქვს ამ წუთას მოლაპარაკება, ჩაერთვება, შეიძლება ვთქვათ იმ წუთას დავიდანვე ვერა, მაგრამ რაღაცა ეტაპზე ჩაერთვება და გაგცემთ პასუხს აი იმ ვთქვათ რაღაც მოთხოვნებზე თუ რეკომენდაციებზე, რომელიც იქნება აი ამ კვლევის შედეგად წარმოდგენილი. ასე რომ ძალიან საინტერესო კვირა და მე ვფიქრობ თვეც გველის იმისათვის, რომ აი ესე ონლაინ კონდეს ჩვენ ძალიან საინტერესო შეხვედრები. Ну, დღევანდელი ჩვენი შეხვედრა სხვა შორის არის ისევ და ისევ თქვენივე საჭიროებებიდან და თქვენივე ну, თქვენი ახლა თქვენ კონკრეტულად თქვენ არ გულისხმობთ, სტუდენტებიდან წამოსული სურვილი იყო. თქვენ იცით ალბათ რომ იცით რა ახლა რაც ამას ლაპარაკი, როდესაც არის აი ესეთი ონლაინ ურთიერთობა, ბუნებრივია ცოტა განსხვავებული არის ბენეფიციართან, ანუ აი თქვენ სამიზნე ჯგუფის სტუდენტების მხრიდან პრეზენტაციების წარმოდგენის და საერთოდ პრეზენტაციის ფორმატი. და საერთოდაც ახლა ყოველთვის პრობლემური არის პრეზენტაციის ხელოვნება, შეიძლება ასე ითქვას, და ამიტომ აი ჩვენ კაი კარგახანია სხვა შორის ამას გეგმავდით, გვინდოდა რომ ეს ჩაგვესვა და აი ვთხოვეთ ალბათონ ქეთევან გოჩიტაშვილს, რომელიც არის თანაავტორი და აი აკადემიური წერა ალბათ გაგიგიათეს რაც არის და შესაბამისად ამ მიმართულებით მას აქვს ძალიან ბევრი ნამუშევარი, ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე რამდენიმე უნივერსიტეტში აქვს არის ის პროფესორი, ასე ვთქვათ, კითხულობს ლექციებს და მას ვთხოვთ რომ ახლა გადავცემ უკვე ასე ვთქვათ სიტყვას და ის წარმოგვიდგენს თავის პრეზენტაციას და ნუ ამას ნახოთ როგორ სახეს მივცემთ, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული, შეგვიძლია ტრენინგის სახეც მიეცეს და თქვენ აქტიურად იყოთ ჩართულები, აი როგორც გამოგვივა ასე ვთქვათ, აი ეს პირველი ის არის ასე ვთქვათ მცდელობა ამ ფორმატში და ნახოთ. გთხოვთ ალბათონ ქეთევან, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მომეცით საშუალება შევხვედროდი ჩვენს ახალგაზრდა სტუდენტებს ამ ძალიან ძიმე დროს. მე ვიცი, რომ ეს არ არის ადვილი, მე ვიცი, რომ ეს ძალიან დიდ ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ყველა აღმოჩნდით აი ამ საერთო პრობლემის წინაშე, რამაც კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ჩვენ ყველანი ვართ აი ამ სამყაროს შვილები, ჩვენ ყველას გვაქვს ერთი სახლი, ჩვენ ყველას გვაქვს ერთი პრობლემები და ამ პრობლემების დროს ყველაზე კარგი არის ერთად გომა. გაზიარება ყველაფერი იმის, რაც ჩვენ ვიცით და ასე დახმარება ერთმანეთის. დღეს მე როგორც მითხრეს და მთხოვეს, ეს არის რომ გასწავლოთ ძალიან მარტივი წესები, როგორ უნდა ჩავატაროთ პრეზენტაცია ისე, რომ მან მიაღწიოს თავის მიზანს. და საერთოდ რა არის პრეზენტაციის მიზანი? რატო ვატარებთ ამ პრეზენტაციას? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და ბუნებრივია ახლა მე თქვენ ამის შესახებ გესაუბრებით და ერთად გავივლით ამ საკითხს. პირველ რიგში მაინტერესებს თუ ჩანს პრეზენტაცია ეკრანზე, რომ მე დავიწყო პრეზენტაცია. ჩანს მეგობრებო ეკრანზე, წესით უნდა გამოჩენილიყო. არ არ გამოჩნდა, წესით უნდა გამოჩენილიყო. ახლა ჩანს, კი კი. ჩანს, ხო, კარგი. ძალიან დიდი მადლობა. და მოდი დავიწყოთ ახლა რა არის პრეზენტაცია, საერთოდ რატო ეწყობა პრეზენტაცია. თქვენ რაც ონლაინ საჭიროებაზე გადახვედით და ონლაინ სწავლების და ალბათ მანამდეც ხშირად გესმოდათ ეს სიტყვა პრეზენტაცია, პრეზენტაცია, პრეზენტაცია. თუმცა ძალიან მერე, როდესაც მე სტუდენტებთან მაქვს ხოლმე უშუალო ურთიერთობა, აღმოვაჩენ, რომ მათ ზუსტად ბოლომდე არ ესმით რას გულისხმობთ ამ პრეზენტაციაში, რა იგულისხმება ამ პრეზენტაციაში. რეალურად ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, პრეზენტაცია ეს არის საჯარო წარმოდგენა. ბატონო? დამაჯერე.
გამარჯობათ. პრეზენტაცია ეს არის რაღაცა საჯარო წარდგენა, საჯარო გამოსვლა, რომელზეც თქვენ ცდილობთ, რომ თქვენი აზრები, თქვენი პროდუქტი, თქვენი ფილმი თუ ნახატი გააცნოთ ფართო საზოგადოებას. აჩვენოთ ის საუკეთესო კუთხიდან. თუმცა რასაკვირველია, დღეს ჩვენ არ გვექნება ახლა ლაპარაკი, თქვათ, როგორ გაყიდოთ, თქვათ, პროდუქცია, თუმცა ისიც ძალიან დიდი ხელოვნებაა, იმ ტიპის პრეზენტაცია და თავის უნარებს მოითხოვს. დღეს ჩვენ გვექნება როგორ გავაკეთოთ აკადემიურ სივრცეში საჭირო, ანუ სასწავლო, სამეცნიერო სივრცეში საჭირო პრეზენტაცია. მინდა გითხრათ, რომ ამ დროს მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ შინაარსი, ანუ რას ლაპარაკობთ პრეზენტაციის დროს, დასაკვირველია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე არანაკლებად რა და როგორ რას ამბობთ და როგორ მიაწვდით ამას. თუმცა ეს როგორ არ მოიაზრებს ბავშვებო მხოლოდ სიტყვებს, მხოლოდ ფრაზებს, აქ ასევე იგულისხმება როგორ გამოიყურებით, როგორ მიმართავთ აუდიტორიას, როგორია თქვენი ხმის ტემბრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ეს იმდენად ვრცელი საკითხია, რომ ამას ერთი შეხვედრა კი არა, ამას 5-6 შეხვედრა არ ეყოფა. მით უმეტეს, როდესაც მე დღეს ვაპირებ ასევე გასწავლოთ PowerPoint-ში როგორ მოამზადოთ ეფექტური პრეზენტაცია. მაგრამ მე თქვენ გასწავლით რამდენიმე საბაზისო, ყველაზე საბაზისო წეს, ყველაზე მთავარ წეს. პრეზენტაციას უფრო რთული სრული სახით ავფერთავთ შემდეგ რა პლატფორმაზეც თქვენ მეტყვით და ამიტომ ყურადღება შევარჩერებ ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტებზე. დანარჩენს თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ შემდეგ, იმიტომ რომ დროის ლიმიტი არ იძლევა იმის, დროის შეზღუდვა არ იძლევა ამის საშუალებას და თუ რამე კითხვები გაჩნდება, მე მზად ვარ გიპასუხოთ ნებისმიერ შეკითხვაზე. ახლა რაც შეეხება, არის რამდენიმე წესი, რომელიც უნდა დაიმახსოვროთ. რაც არ უნდა დიდი დრო გავიდეს, რაც არ უნდა წარმატებას მიაღწიოთ ცხოვრებაში და დასაფასებელი და პატივცემული ადამიანი გახდეთ. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ როდესაც გაქვთ საჯარო გამოსვლა, მათ შორის არის პრეზენტაცია, თუმცა პრეზენტაცია არ არის საჯარო გამოსვლის ერთადერთი სახე, ის ერთ-ერთი სახეა საჯარო გამოსვლის, დაიმახსოვრეთ, რომ სმენელი უნდა გძნობდეს, რომ პრეზენტატორი, როდესაც ლაპარაკობს პრეზენტატორი, ის სმენელს, აუდიტორიას მიიჩნევს თავის პარტნიორად, აფასებს მის აზრს, აფასებს, რომ ეს ის ესწრება. ეს ბევრნაირად შეიძლება გამოიხატოს მადლობის გადახდით მობრძანებისთვის თავიდან, მერე შუალედში კომუნიკაციით, აი გასწავლით როგორ შეიძლება კომუნიკაცია დაამყაროთ აუდიტორიასთან, ასევე მადლობის გადახდით ბოლოს, იმის აღნიშვნით, რატომ იყო ეს პრეზენტაცია თქვენთვის მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა აი ეს აუცილებლად მიაქციეთ ყურადღებას. ახლა ჩვენ რადგან ჯერ გარეგნულ მხარეზე ვლაპარაკობთ, არავერბალურ კომუნიკაციაზე, არასიტყვიერ კომუნიკაციაზე, ანუ არაშინაარსობრივზე, ნება მომეცით, რომ გითხრათ, რომ პრეზენტაციის დროს ძალიან მნიშვნელოვანია გარეგნული მოწესრიგებულობა, იერსახე, ჩაცმულობა. ანუ რა იგულისხმება ამაში? რასაკვირველია, არავინ არ ითხოვს, რომ პრეზენტაციაზე ძალიან ძვირფასი სამოსით მიბრძანდეთ. არა, ეს სრულებით არ არის საჭირო, მაგრამ თქვენ უნდა იყოთ მოწესრიგებული. დაუშვებელია, მიუღებელია, რომ თქვენ პრეზენტაციაზე მიბრძანდეთ იმავე სამოსით,
რომლითაც თქვათ სუპერმარკეტში ჩაირბენთ რაღაც საქმეზე, ან თუნდაც მეგობართან საღამოს გადაირბენთ მეგობართან გადაირბენთ საღამოს. არავით ამ შემთხვევაში ეს არ არის დაშვებული, ეს არ, ანუ აუდიტორია უნდა გძნობდეს, რომ თქვენ საგანგებოდ ჩაიცვით. ყველაზე მარტივი ამ დროს არის მაგალითად ქალებისთვის თეთრი პერანგი და შავი შარვალი ან შავი ქვედა ბოლო, ხო? და კლასიკური ტანსაცმელი. ძალიან ხშირად და განსაკუთრებით ხშირად ახალგაზრდა გოგონები უშვებდი ალბათ ჩემს ახალგაზრდობაში, აი თქვა ძალიან ცუდად გამოიყურება, როდესაც ძალიან დიდი სამკაულები უკეთიათ, ან ბევრი სამკაული უკეთია პრეზენტატორს, ან ძალიან რაღაც ბევრი მაკიაჟი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ძალიან ცუდ როლს თამაშობს, ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ ამას მიაქციეთ ყურადღება, რომ ეს ასეთი შეცდომები არ მოგვივიდეს და ყოველთვის ვიყოთ ძალიან მოწესრიგებული. გარდა ამისა, კიდევ აქ მე ამ გარეგნულ არავერბალურ კომუნიკაციას აღარ შევეხები, ამიტომ ბარემ აქვე გეტყვით, რომ აუცილებელია ხმის ჟესტების გამოყენება, აი რა მოძრაობა შეიძლება. ძალიან ცუდია, როდესაც პრეზენტატორი დგას გაშეშებული და აი არ ინძრევა, ისევე როგორც ზედმეტ მოძრაობებს აკეთებს. ანუ ბუნებრივია, როდესაც ადამიანი ჩვეულებრივ ლაპარაკობს, ის არც სულ გაშეშებულია და არც სულ მოძრაობს, ხო? აი ეს ბუნებრივი ის შეინარჩუნებს თქვენი მიმიკა, ბუნებრივი ჟესტიკულაცია, ეს გაცილებით უფრო ადამიანურია და გაცილებით უფრო ტოვებს შთაბეჭდილებას, რომ თქვენ ნორმალურ სიტუაციაში ბრძანდებით, ვიდრე სხვა. Ну კიდევ ერთი შეცდომა არის აი მობილური ტელეფონზე ყურება, ხო? ზოგჯერ ადამიანები მობილურ ტელეფონს უყურებენ, იმიტომ რომ დროს აკონტროლებენ, ან საათს ყურება. ეს გამორიცხულია, მეგობრებო, ცუდია. პრეზენტაციას როდესაც ამზადებთ, წინასწარ დაგეგმეთ, რა დროს წაიღებს ეს თქვენი პრეზენტაცია და მხოლოდ იმ ფარგლებში მოამზადეთ ტექსტი. როგორც წესი, პრეზენტატორმა წინასწარ იცის, რა დრო აქვს. ანუ თქვენ უნდა იცოდეთ რა ამ დროში რას ჩატევთ და აი ამის მიხედვით მოაწყოთ ეს პრეზენტაცია. ეხლა რა არის პრეზენტაციის მიზანი? პრეზენტაციას ძალიან ბევრი მიზანი აქვს. პირველ რიგში ეს არის, როგორც ვთქვით, ინფორმაციის გაზიარება. Ну, ეს ფაქტია, რომ ინფორმაციის გაზიარება არის პირველი მიზანი, როგორც ნებისმიერი კომუნიკაციის. თქვენ თქვენს ცოდნას, თქვენს რაღაც გამოცდილებას, გამოგონებას თუ რაღაცას უზიარებთ სხვებს. მაგრამ ეს უპირველესი მიზანია, ხა ამაზე არ შეიძლება კამათი და არ კამათობთ, მაგ არ მსჯელობთ, იმიტომ რომ ეს თავარია, მაგრამ ამავე დროს პრეზენტაციამისგან თქვენ შეიძლება მიიღოთ რაღაც სარგებელი. რა სარგებელი უნდა მიიღოთ პირადად თქვენ? მაგალითად, აი სპეციალისტები ამბობენ, რომ კარგად ჩატარებული პრეზენტაციის შედეგად ადამიანმა შეიძლება დატოვოს მაღალკვალიფიციური ადამიანის შთაბეჭდილება, რომ მას აქვს რაღაცა ორგანიზაციული ნიჭი, ინიციატივა, რომ აქვს ისეთი თვისებები, ძალიან ინტელექტუალური პოტენციალი აქვს. ასევე შეუძლია მან საზოგადოებაში გავრცელოს ეს ინფორმაცია და ამაღლოს იმიჯი, ცნობადობა და რაც მთავარია, ბავშვებო, ამით მას შეუძლია იმოქმედოს იმ ადამიანებზე, ვისაც რაღაცის შეუთქვათ, შეუძლიათ გადაწყვეტილებების მიღება. რას გულისხმობ ამ გადაწყვეტილების მიღებაზე? მაგალითად, შეუძლიათ მიიღონ დაფინანსება, სტიპენდია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მოდით მე უშუალოდ გადავალ, როგორ უნდა წარმართოთ პრეზენტაცია.
პირველ რიგში უნდა მიესალმოთ და დამსწრეს საზოგადოებას და უნდა მიიპყროთ ყურადღებას. ყურადღება. თუ თქვენ წარდგენილი ხართ უკვე, აი როგორც მე დღეს ბატონმა კახამ წარმადგინა, თუ ასე წარდგენილი ხართ, ამ შემთხვევაში შეიძლება აღარ წარადგინოთ საკუთარი თავი, ხოლო თუ არახართ არავინ წარგადგინა, თქვენ წარადგენთ საკუთარ თავს. მაგალითად, გამარჯობათ, მე ვარ ქეთევან გოჩიტაშვილი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულის როგორც უცხო ენის პედაგოგი. ეხლა რაც შეეხება ამას მოყვება და ამის მერე ამას მოყვება მადლობის გადახდა მოსვლისათვის, მობძანებისათვის, ამას მოყვება მერე უნდა მოახსენოთ თქვენ აუდიტორიას, რას ეხება, რა არის თქვენი მიზანი. ეს მიზანი შეიძლება იყოს ჩვენი ახალი ნაშრომის გაზიარება, ჩვენი ახალი პროდუქტის გაზიარება, ჩვენი ახალი ფილმის წარდგენა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას მოყვება უკვე ძირითადი ნაწილი, ანუ რა არგუმენტები გაქვთ თქვენი, ვთქვათ, რომ რაზე იმს გამახვილებთ ყურადღებას და პრეზენტაციის დასრულება. ეხლა, იმისთვის რომ პრეზენტაცია დაწეროთ, ყველაზე კარგია რომ ჯერ დაწეროთ ვრცელი ტექსტი, ანუ რომ მოამზადოთ ვრცელი ტექსტი. რასაკვირველია, ეს ვრცელი ტექსტი თქვენ იქ არ დაგჭირდებათ, ეს სრულიად გამორიცხულია, მაგრამ ამ ვრცელი ტექსტის მომზადება თქვენ საშუალებას მოგცემთ, რომ მზად იყოთ ნებისმიერი შეკითხვისათვის, რომლებიც კი შეიძლება გაჩნდეს ამ პროცესში. ამიტომ აი ეს იქნება ძალიან კარგი და შემდეგ უკვე გადახვიდეთ იმაზე. ეხლა ამავე პრეზენტაციაში მე თქვენ გთავაზობთ ძალიან ისეთ ფორმულებს პირდაპირ, რომლებიც შეგიძლია ისწავლოთ და ეს დაგეხმარებათ სხვა ნებისმიერი საქმიანი ურთიერთობის დროსაც. მოგესალმებით, მე გახლავართ, მოგესალმებით, ნება მომეცით, წარმოგიდგეთ, მოგესალმებით, ვთქვათ, ახალ თსუ ახალგაზრდული ცენტრის სახელით, მოგესალმებით, ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო და ასე შემდეგ. ვთქვათ, შევეცდები თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრო და ასე შემდეგ. ხო, ნუ ეს უკვე ვთქვით, რომ ძირითად რატომ რას ეხება ეს პრეზენტაცია, ეს აუცილებლად ხაზგასმით უნდა აღნიშნოთ და როგორც კი დაამთავრებთ მიზანს, უმჯობესია თუ იტყვით, ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ პრეზენტაციის საკითხზე. ანუ ყოველთვის მიანიშნეთ ავტორებს, ისა მსმენელებს, სად იწყებთ და სად გადადიხართ ახალ საკითხებზე. ახლა ამის შემდეგ აუცილებელია რომ გამოიყენოთ ასეთი საშუალებები. მაგალითად, ჩვენ შევეცდებით წარმოგიდგინოთ ჩვენი აზრი, ჩვენ დაბეჯითებით ვფიქრობთ, მართალია არსებობს სხვა პოზიცია, მაგრამ ჩვენი, აი მაგალითად ვიღაცა არ გეთანხმებათ, ან თქვენ არ ეთანხმებით ვიღაცას, ხო? თქვენ უნდა თქვათ, რომ თქვენ იცით ის რო ესეა, მაგრამ აი ამას წარმოგიდგე, აი ესე და დასკვნითი ნაწილი. კიდევ ერთხელ გაესმევა ხაზი თქვენს პოზიციას, წარმოდგენილი პრობლემის აქტუალობას და პერსპექტიულობას. აი ეს აუცილებლად ბოლოსაც კი გაუმეორეთ, რომ აი თქვათ, რომ დიდი მადლობა, რომ მოისმინეთ ჩვენი პრეზენტაცია ამის საკითხზე და აი თქვათ, იმედია თქვენთვის გასაზიარებელია მოსაზრება და აი რაც ძირითადი სათქმელი გაქვთ თქვენ, რისით მაგინდაც. აი მაგალითად, იმედია თქვენთვის გასაზიარებელია მოსაზრება, რომ ეპიდემიის დროს სახში უსაქმოდ ჯდომას მონაწილეობა მივიღოთ ონლაინ ვებინარებში, რათა გავზარდოთ ჩვენი ცოდნის დონე, ავამაღლოთ ჩვენი ცოდნის დონე, გავეცნოთ ბევრი ისეთ საკითხს, რომლებიც ჩვენ სამომავლოდ გამოგვადგება, თუ ვთქვათ, ეხება ჩემი პრეზენტაცია აი ამ თემას.
და აუცილებლად გამოსვლის ბოლოს კიდევ ერთხელ მადლობა უნდა გადაუხადოთ ყურადღებისათვის მსმენელს და გამოთქვათ მზადყოფნა დისკუსიისათვის. ანუ უნდა უთხრათ მათ, რომ თქვენ ახლა მზადხართ დისკუსიისათვის. აი ესეთი ფორმით შეგიძლიათ უთხრათ, გადაუხადოთ მადლობა. დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის, დიდი მადლობა საკითხით დაინტერესებისათვის, მადლობას გიხდით შენიშვნის მოსმენისა და კითხვებზე პასუხისათვის, ახლა კი მზადვართ უპასუხოთ თქვენ შეკითხვებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას ბავშვებო მოყვება ჩემი ესა რეკომენდაციები, რომლებსაც გაეცნობით, რომლებსაც ნაწილი გითხარით და რა არის კიდევ ძალიან ცუდი, როდესაც პირისპირ პრეზენტაცია გაქვთ, ანუ ან არა ონლაინ პრეზენტაცია. ზოგჯერ იციან ხოლმე მომხსენებლებმა, რომ აი ერთ ადამიანს ამოიჩემებენ და მას უყურებენ თვალმოუშორებლად. არა მეგობრებო, ეს არ გააკეთოთ, ეს არის შეცდომა აუდიტორიიდან, ანუ ხან ერთში ყველა დამსწრე მოაქციეთ თქვენი ყურადღების ქვეშ, რადგან ეს საშუალებას მოგცემთ, რომ მათ იგრძნონ, რომ თქვენთვის ყველა მათგანი მნიშვნელოვანია, თქვენთვის ყველა მათგანის ეს აზრი და იყოფნა განსაკუთრებულია. ნუილაპარაკებთ, ნურს ძალიან ხმამაღლა, ნურს ძალიან ხმადაბლა, ნუილაპარაკებთ ძალიან ჩქარა, ძალიან ნელა, რომ მოსაბეზრებელი არ გახადოთ პრეზენტაცია. ეხა მერე მე ვიცი თქვენ დამისვავთ კითხვას, რომ თქვათ შეიძლება თუ არა იუმორი, შეიძლება თუ არა. ეს ყველაფერი დამოკიდებულია კონტექსტზე, სიტუაციაზე, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ადგილზე, მაგრამ ძალიან ზომიერად უნდა და ძალიან ცუდია, აი რაღაცა გაშინაურება, ფამილიარობა ქვია ამას მეორენაირად, ეს აბსოლუტურად მიუღებელია. ეხა რაც შეეხება აი აქ ერთი პრეზენტაციის მასალა მაქვს, თუ თქვენი სურვილია მე ამ პრეზენტაციას გაგაცნობთ, თუ უბრალოდ მითხარით გაგაცნოთ, თუ თქვენ თვითონ გაეცნობით და თუ ასეა და იმის მიხედვით მე გადავალ უკვე ამ PowerPoint-ის მომზადების პრეზენტაციაზე, ან ამ პრეზენტაციას გაგაცნობთ. პრეზენტაცია საკმაოდ ვრცელია და ეს ხო, თუ თქვენ გინდათ გაგაცნობთ, თუ არა და უბრალოდ მითხარით, თქვენი უკუკავშირი მაინტერესებს. გირჩევნიათ თქვენ თვითონ გაეცნოთ თუ მე გაგაცნოთ, რა აქ ორი პრეზენტაცია, ორივე ძალიან საინტერესო და თქვენ გექნებათ შემდეგ საშუალება. მეგობრებო, თქვენგან ველი პასუხს. კარგი. შეიძლება თქვენ რომ მე? კი ბატონო, კარგი. ერთი წუთი თუ შეიძლება ჩავერთვები, ხალხო, ცოტა დროში ვარ შეზღუდული, მოგეხსენებათ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პრეზენტაცია არ სადარწავა, ამას მე პირდებით, რომ დაიდება აუცილებლად. არა, აუცილებლად, ეს აუცილებლად. ხო, ბედგვერდზე, შესაბამისად, ალბათ ჯობს, რომ ჩვენ ჩავამთავროთ და გამართოს დისკუსია, ვიდრე ახლა 1 საათი იყოს. კარგით, ეს ერთი და ბოდიში კიდევ ერთი ჩართვა 5 წუთში გამოირჩება, იცით უკვე ვინც თვითაც ხშირად მიგიღიათ მონაწილეობა, ისევ იმავე ლინკით შემოვდივართ და ვაგზელებთ ამ პრეზენტაციას. კარგით? კარგი. ახლა თქვენ უკვე ახალ პრეზენტაციას ხედავთ, ხო მეგობრებო, ეკრანზე ფერადს რაღაცას? მეგობრებო, ხედავთ? კი. დიახ. ესე იგი, ახლა დღეს, რადგან ძალიან აქტუალურია PowerPoint-ის პრეზენტაცია, მე შევეცადე, რომ მომემზადებინა თქვენთვის, მე სტუდენტებსაც ვასწავლე ამას, იმიტომ რომ როდესაც მოდიან პირველ კურსელები სამწუხაროდ, მათ არც ისე მდიდარი გამოცდილება აქვს პრეზენტაციების კეთების, გამონაკლისების გარდა, ამიტომ მე მიწევს ხოლმე, რომ მათაც ავუხსნა პრეზენტაციის წესები. ასე რომ თქვენ გამონაკლისები ამ თვალსაზრისით არ ბრძანდებით და აი ეხლა როგორ გავაკეთოთ,
პრეზენტაბელური, ანუ ეფექტური PowerPoint-ის პრეზენტაცია. აი ნახეთ, კონტრასტი მნიშვნელოვანია. აი ნახეთ თეთრ ფურცელზე მუქი ტექსტი ღია ფონზე. და ესე იგი, ან ღია ტექსტი ნახევრად მუქ ფონზე. ხვდებით? ანუ აი ნახეთ, ფურცელს ვიღებთ თეთრს და შავ შრიფტს ვადებ, ან პირით თუ ფურცელი მჭირდება მუქი, მაგ შემთხვევაში ვადებ ღია შრიფტს, იმიტომ რომ ადვილად აღქმადი იყოს. რაც შეეხება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს ფონი იყოს ერთი ფერი. Ну и ფიქრებთ, რომ რაც უფრო ჭრელია, რაც უფრო ისეთია, ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის რეალურად თქვენი ფონი და ეს არ არის იმ თავარი მესიჯი, როგორ და რას იტყვით. ეხლა აი ერთი კიდე ძალიან გავრცელებული შეცდომა არის, რომ ძალიან დიზაინს უკეთებენ, ალამაზებენ, ნახატებს უკეთებენ. აი ეს, ანუ ეს გრაფიკა, მედია არ არის თქვენი გზავნილი, ეს არ არის თქვენი მესიჯი აუდიტორიისადმი. თქვენი მესიჯი არის ის, რასაც ლაპარაკობთ. ეხა თქვენ იცით რა არის ბულეტები, ხო? აი ეს შავი წერტილი, აი ეს წერტილები, რომლებიც აი აქ ზის, აი ეს წერტილები, ხო? როცა რამის ჩამოთვლა გვინდა, ვაკეთებთ, ამის შესაძლებლობა აქვს ჩვენს პროგრამებს და ვაკეთებთ აი ამას. ერთ-ერთი შეცდომა არის, რომ შუაში სვამენ ამას. როგორც ეს პრეზენტაცია, ბავშვებო, არ არის ჩემი პირადი ესა, მე არავარ ამ ტექსტის ავტორი, ეს მომზადებულია საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით და სპეციალისტები გვეუბნებიან, რომ ეს თვალისთვის ძალიან ძიმი აღსაქმელია. აი ნახეთ სამაგიეროდ რას გვთავაზობენ. დაიწყეთ ბულეტები მარცხენა კუთხეში და ეს იწვევს, რომ მოწესრიგებული ხართ, აკურატული ხართ და თვალისთვისაც ძალიან ადვილად აღსაქმელია. კიდევ ერთი წესი, ოქროს წესი რა არის? გრაფიკა, ნახატი, როდესაც ცენტრში მიდის, ძალიან ცოტა ადგილი რჩება ინფორმაცია, ვერბალური, სიტყვიერი ინფორმაცია. არ გინდათ ეს? აი ნახე. ხალბატონო, ბოდი შიტ. ჩვენ ალბათ სხვა პრეზენტაციას ხედავთ. რას ხედავთ თქვენ? თუ პრეზენტაციას ხედავთ. ძველ პრეზენტაციას ხედავთ? უი, მე ამდე ხანს რატომ არ მე ნარკოტიკების შესახებ არის რაღაცა. არა. ერთი წუთი. ახლა რას ხედავთ, მეგობრებო? რო გკითხეთ, ფერაც ხედავთ, გო, რატომ არ მიპასუხეთ? ახლა რას ხედავთ? შეიძლება რომ ხედავთ. არაფერი არ ჩანს შეერ. აბა ახლა ნახეთ ერთი წამით. ახლა რას ხედავთ? ხო, ახლა ჩანს. ახლა გაჩ. ა, ძალიან კარგი. მაშინ აი ნახეთ, აი ესე შუაში არ დასვათ ეს ბულეტები. ბულეტები, აი ეს წერტილები, ესენი დასვით მარცხნივ. ხო, და აი ნახეთ ნახატი, როდესაც ნახატი შუაში გამოდის, როდესაც ნახატი შუაშია, ადგილი აღარ გრჩებათ, რომ ბევრი ინფორმაცია დატოვოთ. თუმცა ძალიან ბევრი ინფორმაცია ისედაც არ გჭირდებათ. აი ნახეთ, დასვით მარცხენა კუთხეში და მერე აქ განათავსეთ ტექსტი. ხვდებით? ეხლა მე გასწავლით ამას. როგორ უნდა გააკეთოთ, რომ აი კულტურულად, აკურატულად იყოს პრეზენტაცია? ეხლა, ნუ მთავრული ასოები როგორ იცით, აი დიდი ასოები რო არის, ხო, აქვს ჩვენს ამბანსაც, ხო, აქვს დიდი ასოები და თუ მით უმეტეს სხვა ამბანს აკეთებ, ნუ არ გამოიყენოთ ეს, არ გჭირდებათ, იმიტომ რომ ძნელი აღსაქმელია. და ნახეთ, როდესაც შრიფტებს, ფონტებს არჩევთ, გამოიყენეთ სტანდარტული შრიფტები. არ გჭირდებათ იქ რაღაც ლამაზი შრიფტები, გაფორმება? არა, აკადემიური პრეზენტაციის დროს და საერთოდ ნებისმიერი პრეზენტაციის დროს უნდა შეეცადოთ, რომ იყოთ ძალიან მარტივი.
ხო არ ხო დიდი ასოები ან განსაკუთრებული შრიფტები გამოიყენეთ როდესაც სათაურს წერთ, მაგრამ როდესაც ჩვეულებრივ ტექსტს წერთ, ჩვეულებრივი ის გამოიყენეთ. აი ხო ნახეთ შემდეგი, იტალიკი, იტალიკი იცით ხო თქვენ, დახრილად დახრილად რო იწერება ასოები, ხო თქვენ ხო აკეთებთ ამას დახრილად რო წერთ კომპიუტერში, რო გადახრით ასოებს, ხო ხო იყენებთ ეს ძნელი ია წარმოიდგინეთ, ახლა მთელი ტექსტი ასე. გამოიყენეთ ბოლდი. ბოლდი აი ნახეთ გამუქებული, როცა რომელიმე სიტყვის ხაზგასმა გინდათ. აი ნუ თქვა გინდა, აი აქ მე ახლა ბოლდი მაქ გამუქებული. არ ვიცი თქვენს ეკრანებზე ჩანს თუ არა ჩანს და ახლა ნახეთ, აბა მითხა, აი ახლა სამწუხაროდ ცუდია, მაგრამ ეს აუდიტორიაში მე შემოთავაზებული მაქ სხვადასხვა ზრომის შრიფტები 18, 24, 32 და 48 და ვეკითხები ხოლმე სტუდენტებს შორი მე რო ვუშვებ პრეზენტაციას, აბა რომელი შრიფტია ადვილი წასაკითხი და მეუბნებია რომ 48 ძალიან დიდია, 18 და 24 პატარა, 32 კარგია. სადღაც 32-დან 36, 38 შრიფტი კარგია იმის მიხედვით თუ რამ ხელაა მეგობრებო საპრეზენტაციო ოთახი. ბუნებრივია ახლა დიდ ოთახში უფრო დიდ შრიფტს გამოიყენებთ, იმიტომ რომ უფრო შორიდან უყურებენ ადამიანები და რომ არ იმას აკნათ, არ დატვირთოთ. ახლა რაც შეიძლება კიდევ ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, რომ ნახეთ, ახლა თქვენ ხედავთ, რომ აი ამ გვერდზე სავსეა ტექსტი. ეს არ არის წიგნი, პრეზენტაცია, ბავშვებო. აქ არ არის საჭირო ყველაფრის ჩართვა, ყველაფრის ჩაწერა. პირიქით, აი ამას რომ ხედავს ადამიანი, რომ გადის სადღაც ხო ეკრანზე, რა ემართება? იწყებს მის კითხვას და პრეზენტატორს აღარ უსმენს, ამიტომ ბევრი ინფორმაცია გინდა გადასცეთ. როგორ მოიქცევით ამ შემთხვევაში? უბრალოდ მეტი სლაიდი გამოიყენეთ. გაყავით ეს ინფორმაცია ორად და ვთქვათ ორ